საპროტესტო გამოსვლა მოეწყო ირლანდიაშიც. საქართველოს მოქალაქეებმა ქორქში ფეხით მსვლელობა მოაწყვეს და ფორმით საპყრობილეებში მსჯავრდებლებზე განხორციელებული ძალადობა გააპროტესტეს. გაისმა კონკრეტულმ, მოთხოვნაც. ქართველებმა წამებისა და გაუპატიურების დამკვეთთა და შენსრულებელთა მკაცრად დასჯა ითხოვეს. უერთდებით სტუდენტურ აქციას, რომელიც ჩატარდა საქართველოში. იმ არნახული ამაზნზე, რაც ხდება საქართველოს ციხეებში. ჩვენ სოლიდარობას ვუხატებთ ყველა პატიმარს, პატიმრის ოჯახებს და ყველა იმ ხალხს, რომლისთვისაც ეს დაამტკიცებული და შემაწყვეტელი.